გაგძდება ისე დაასრულებს ოდესმე ქართული ოცნება რომ ეს გადაწყვეტილება არ იქნება მიღებული. მოგესალმები, მოგესალმები სტუდიაში სტუმრებს, მოგესალმები მაყურებელს. მე ვერ გეტყვით რა გადაწყვეტილებას მიიღებს საბოლოოდ ქართული ოცნება მართველი გუნდი. მე შემიძლია ჩემი დამოკიდებულება გითხრათ, რა საკვირველია, მე რა შთაბეჭდილება დამჭა ამ ყველაფრისგან და განსაკუთრებით როდესაც მოусმინე სტუმრებს და მათ შორის მართველი პარტიის წარმომადგენელს. ამ ეტაპზე მე რჩება შთაბეჭდილება, რომ პრინციპში ყველა ერთაზრზეა და მაშინ რა ზებდაობთ საერთოდ არ მესმის და არც ის მესმის აქციარისთვის იმართება. სიმართლე გითხრა, თუ ასე ფიქრობს უმრავლესობის ყველა წარმომადგენელი. არა, ყველა ფიქრობს ეს, ზიად გაცხადებული. ხო, ანუ მე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო ცოტა სხვა მომენტს. ანუ მე ვფიქრობ, რომ ასეთი რადიკალური მოთხოვნებით, როგორი მოთხოვნებით ბოლო პერიოდში ჟღერდება, მე ვფიქრობ, პირველ რიგში ზიანდება სწორედ იმ ადამიანების უფლებები და იმ ადამიანების პერსპექტივა, რომლებიც ამ ინიციატორების აზრით ყველაზე მეტად იტანჯებიან ამ რეპრესიული ნარკოპოლიტიკის გამო. გულისხმობ რას, თავიდან დაიწყო საუბარი სუბუქი ნარკოტიკის, მარიხუანას მოხმარების კრიმინალიზაციაზე. ამაზე ასე თუ ისე მთელი საზოგადოება შევთანხმდით და ფაქტობრივად აღარ იყო ქვეყანაში ადამიანი, რომელიც იტყოდა, რომ არა, მარიხუანას მოწევისთვის ადამიანი ციხეში უნდა ჩაჯდეს. ფიქრობ და მეც ვიზიარებ იმ პოზიციას, რომ მარიხუანას მოწევისთვის ადამიანს ციხეში არ უნდა სვამდნენ. მაგრამ შემდეგ ამ მოთხოვნას დაემატა ყველა ნარკოტიკის დეკრიმინალიზაცია. შემდეგ უკვე გაჟღერდა ნარკოტიკების ტოტალური ლეგალიზაციის მოთხოვნა. ეს უკვე სულ სხვა რამ არის და ამაზე ჩვენ საზოგადოება არ შევთანხმებული ვართ პირველ რიგში და მე ძალიან ვთხოვდი ყველას, მათაც ვინც ჩემ მათ პოზიციას ვის პოზიციასაც ვიზიარებ და მათაც ვის პოზიციას არ ვიზიარებ, რომ მოდით ერთმანეთს ცოტა მეტი პატივებსაც ალბათ ჯობია და ვისაუბროთ ერთმანეთში, შევთანხმდეთ, იმიტომ რომ ვის დაიჭერს სახელმწიფო და ვის არ დაიჭერს, ეს საბოლოო ჯამში არის საზოგადოების გადასაწყვეტი და საზოგადოება. ეს კანონის გადასაწყვეტია ვის დაიჭერენ და ვის არა. და კანონებს ვიღებთ ჩვენ, ჩვენი არჩეული წარმომადგენლები. თუ ჩვენ არ მოგვეწონება ჩვენი არჩეული შეიძლება ზიად ერთი წუთით ცოტა დიღმელოში სურს რაღაცის თქმა, მე მასთან გადავალ, იყავით ჩვენთან და მოგცემთ ისევ სიტყვას, გისმენთ ცოტა. აი ერთი წამი დავასრულებ, მაშინ საზოგადოება თუ ჩათვლის, რომ კონკრეტული ადამიანი არის საშიში საზოგადოებისთვის, ამ შემთხვევაში ისჯება ადამიანი ციხით და თუ არ ჩათვლის, რომ არის საშიში, მაშინ არ ისჯება. საზოგადოება რანაირად თვლის? საზოგადოება კანონი არა, საზოგადოება ირჩევს იმ ორგანოს, რომელიც იღებს კანონებს. ასე თვლის საზოგადოება, ირიბი გზით არაპირდაპირ იღებს კანონებს. გავიგეთ, მოდით შოთას მოусმინოთ. და თუ არ მოეწონება იმ ორგანოს მიღებული კანონები, კი ბატონო შოთა, გისმენთ. დავიწყოთ იმით, რომ